მომდანით თვირფასეულ წინ მომდანით აი შევასუსტეს. Ძალიან ლავაზი დღე არის. Ვერთვას დაგვაჯილდოა რომ ძალიან ნათელი დღე არის. Ზიანი დღე არის. Როგორიც ეკატრება ისე დიდ დღესასწაულის როგორიც არის მაგრამ დღევანდელი ზობა ყოველს გილოცავთ ამ ზობას. Გულოცავ მთელ საქართველოს და მთელი მსოფლიოს მართლმადიდებლობას გულოცავ. Bravos დასწრებოდეთ სიხარულით. Განწყობილება არის ძალიან კარგი. Ყველასი ყველა სახეზე აწერია ეს ყველაფერი. Მე მიწევს ძალიან ხშირად საქართველოში სიარული და საერთოდ სოფელში დაბადებული კაცი ვარ და იქაც გაზრდილი. სკოლა იქ დავამთავრე. Ძალიან დიდი ყურადღებით ვათვალიერებ ყველაფერს და მე ვხედავ, რომ ჩემ საქართველოში არის ძალიან სიძლიერე. Სატყოფილი ამდენი გადახნული მიწები და ასეთი ფუსფუსი და ასეთი შრომის აპოთეოზი. Ვერთი არის მოწამე რომ ყველაფერი კარგად იქნება და კიდევ უფრო კარგად ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. Მინდა ჩვენი ქართული სულის აი ეს ლამაზი შეხვედრა ყველასთვის საყვარელმა ანსამბლმა. Რა ვიცი, აბა მე ამაზე უკეთესი არავინ არ ამხავს. Და არც თქვენ. Ქართულმა ხმებმა და თემურაზ კვასელი იტყვის ამ სიტყვას. Ალბათ ყველას სურვილს გამოხატავ თუ ეჭვრო შორს არ წავიდე და არც გაიშალონ ასეთი კი. მოდელვა იყო ეს. მე მინდა რომ ამობძანდით დები გოგოჭურები და ქალბატონი ლელა მინდა მოვიდეს რომ თქვას მასპინძელია მაინც და სიტყვა უნდა თქვას თავის. Სამეცნიერო სიტყვა წაიკითხეოდა, მე ვთხარი ხა ეს ჩემთვის ძალა ხესნიერი ვერ ვიქნები. მასპინძელი ვარ და უნდა მოგესალმოთ. მოგესალმებით ყველას. ყველა. ხალხობა, ქართული სიტყვის, ქართული კულტურის, ქართული სიმღერის სახელით არის ზეიმი. შეიძლება ერთი სტროფის გამო შევიკრიბოთ და უკვე ზეიმი იყოს. Საოცარი მიზიდულობა აქ ამ ადგილზე ძალიან ლოგიკურია რომ ქართული სულის ფესტივალმა ეს აირჩია, ეს ადგილი აირჩია მასპინძლად. ეს ერთი ჩემი მეგობარი პოეტი ამბობდა ხოლმე რომ 19 საუკუნეში აქ ამ მიყრუებულ სოფელში ხდებოდა ბევრად უფრო მნიშვნელოვანი პროცესი კაცობრიობისთვის, ვიდრე ევროპის საუნივერსიტეტო ქალაქებში. იმიტომ რომ აქ ამ პატარა ქოში პავლე რაზიკაშვილის ოჯახში ლამპის შუქზე ალიბდებოდა ის ფასეულობები, რომელიც შემდეგ იქმნებოდა ინსტიტუტები მისთვის რომ ეს განევითარებინათ. აქ რო ვარ ხოლმე ერთი პატარა ამბავი მინდა მოგიყვეთ, ჩვენ ბავშვები ერთმანეთს ეტრაბახებოდით, რომ კავკასიის ქედზე აქ სადღაც გადადის საზღვარი, ევროპას და აზიას ერთმანეთისგან მიჯნავს და ვეუბნებოდით ჩვენ ვართ ევროპელები და შემდეგ ჩვენ ძალიან ძალდატანებით გაგვიყვანეს აქედან. Მართლა ძალდატანებით გაგვიყვანეს ამ სივრციდან, მაგრამ სწორედ ვაჟა არის იმის დასტური, რომ ჩვენ არასოდეს არ დაგვიტოვებია მენტალური სივრცე, არც გეოგრაფიული, ევროპული. Სწორედ ქართულ სულზე ბრძოლა და ქართული სულის მოვლა გვდის ჩვენ ევროპელებად. ეს ძალიან კარგად იციან. ჭკვიანმა ქართველებმაც და ჭკვიანმა ევროპელებმაც. საკმარისი გავიხსენოთ მისი ერთი ფრაზა, რომ კაცობრიობის განვითარება განპირობებულია ცალკეური ერების განვითარება და კაცობრიობას ემსახურება ის, ვინ საკუთარ ერს ემსახურება. აი ეს იყო ვაჟა და ეს იციან ევროპელებმა ჩვენზე. ეხა მინდა ბოლოს გითხრათ ის სიტყვები, რაც ყოველთვის მეუფლება ხოლმე აქ რო ამოდიოდა. მერცმა მოგცა სამშობლო ასეთი ლამაზი. ნიჭი ამდენი. ამდენი ნიჭი მოგცა და მერცმა მოგცეს ზალა, რომ ყველამ რითაც შეგვიძლია უპატრონოთ მას. აი ამათ. ამინ. ყველანი კარგად იცნობთ დები გოგოჭურები ზანდებიან. მე მინდა იცოდე შემოკარგებო რომ აი ეს პატარა ლამაზი გოგონები, ბევრი სიკეთე აქვთ უკვე მათ გაკეთებული და რო გადახვალ დათვის ჯვრის უღელტეხილ სიკეთ, ის გულამაზესი კოშკი რო არის, ლებაის კარში. აი ის ძეგლი აი ამ პატარა ხელებით კეთდება, რომ იქ დაისვენონ კიდევაც ფოლკლორის მოღვაწეებმა, ხო ძირითადად? Ну, სხვასაც შეგიძლიათ ვიც კარგ საქმეს ვაკეთებთ, ყველას მიგვიღება, ხო სწორი? და ღმერთმა ხელი მოგივართოთ და ღმერთიც დაგეხმარება და კაცის დაგეხმარება. ახლა ვედრებას იმღერებენ გოგონები. Yeah.
Cine care nu va cunoaște dar avor, dalia negresiu mi se îngheră ei, pare. Ce am cărge po? A care i-a dreșoni a cunoaște dalia cărge po este bi, da, cel trot Irakli Gafritașus, mămdătes. Vedept, povlopt, vihuarept, vedtebit. Zamtari zuzunit zantat zavdeba. Tetnuce, tetra tos, tivac tavdeba. Ihatos iasamani ihuteb sieps, karalec kakris kuitebi kuitops. Lomis, lashkari, ludit lomisops. Mitzhuarem tashi, zit chateps mitzhops. Nușis nergevi natrobden niaus. Oșkida otkta, ochravden oblat, Petre Pavlovas, Jujunit Jinjlada, Jasminovis Jams. Rustul Rikši ritmavda ritmeps, Sibznes, Sulhopris i Hvarulisas, Tabidzes, Ticians, Terentis, Tatos, Uhvardat Ucho, Usasrulot, Uimedobit. Punjit peravda Panjrevs Pipkebi, Kari Kiačelis Kučaze Kroda, Rublian Hames, Hmuoda Hele, Kintuis, Agačos, Hana, Vauda. Šašups, Šišiše, Barat, Šimšilis, Čalis, Čadrit, Čabulovan, Čitebi, Curian, Cacuze, Sugodoben, Cigobi, Zelkuis, Ciras, Dinaut, Zagleps, Cicamurs, Celsa, Cuhta, Cuima, Čau, Čau, Aziz, Čiri, Supali, Hahuze, Heuze, Hanstaze, Čau, Robda, Čuari. De velute vădii, rădii sunt că trebalaze, trebalaze, toti mă urcă, dar răgăt. Ce mă vădă nebo? Mă gărțe nebăt. Țis mătălii mă gărțe nebăt, dar le-am dintie da, am mătă și chideu. Arabule bis nici poezia și s-a făcut noțrobilia. Acariș Gheorghi, da, acariș Merabi. Bă, uite, nori venit, da, ai chitron titolul. Să vă gătăv, ești zvelex. Guaxovs, mame vim kudrebs marxaudnen, saplaubs txridnen. Chuenki patarebs, khvela pheri zlier gvikurda. Tavshilianebi dastirodnen, dedebi idgnen, khedrebi tskhenebs amzadebdnen da chuen mindridan utvaltvalebdit. Vi vitskhedit gardatsvlis, khalkhi miujdeboda grzel magidas, mere ki swamdnen, chuens imat gverdit gavizardet, didebi gavkhdit da წამოვდეკით როცა ჩვენი მამები ადგნენ. ბებიის კალთის ჯიბეებში სულიყო ვაშლი, ვერ დავივიწყეთ მისი გემო სურდა ყელამდე ამოგვეტენა მუცლები და მეზობლის ბავშვი ჩვენთან რჩებოდა. მისი დები მუდამ ღელავდნენ. ვერ დავივიწყეთ სრულ წმენა რომ ურნატის მოკლა გამოიწვევდა დედის სიკვდილს ან და პირიქით. დასჭირდებოდა ვიდრე პაპას საწოლში მოვლა ჩვენს მასთან ერთად დავდიოდით, მასთან ვიდექით როცა სტუმარი ეწვეოდა, როცა გამვლელი შემოვიდოდა ჩვენს ვისხედით ხშირად მთრალებთან ჭრილობა ჰქონდა პაპას ხელთან ერთი მტკაველი სიკვდილის პირას ჩვენი შუბლი ძალას მატებდა ვერ დავივიწყეთ ბებია რომ ითვლიდა დღეებს როდესაც მამა წავიდოდა ჩვენი სოფლიდან ძმებით სულებით მივდიოდით მოვჭრიდით ხეებს მთელი ზამთარი სამი ხე და ფიჩხი ყოფნიდა ვერ დავივიწყეთ ბებიები როცა ბოსლიდან გამოდიოდნენ სულ რაღაცა ზელოდებოდნენ ერთგა ზაფხულზე ის რაღაცა მათთან მოვიდა ჩვენს გვეშინოდა ვარსკვლავები როცა წყდებოდნენ ჩვენს სოფლი ზეცას და მამები ბოლოჯერტ ხრიდნენ სასაფლაოზე შავ საფლავებს კრთებოდნენ წლები დედები ისევ ცრემლიანი თვალებით იდგნენ ბალახდებოდა ბილიკები და სოფლის გზებიც არაგვის გვერდით გავიზარდეთ დიდები გავხდით ვერ გავამაგრეთ ჩავანგრიეთ ბავშვობის ხიდი მარხავდით მკვდრებს და აკლდებოდა ჩვენ სოფელს ხალხი მერე კი ერთა ჩვენ მამების საფლავებს ხრიდით Vlastan,
Noch eb saragum, te bisa netawis. Rame tende baan, wistre u rame de bisa asia, tsuti sopeli archen nebazet gebisa zogisa, betis borbalis rukum, taburun de bisa trocatis. Tantan guetroba, oilas mate batzalebisa netai, shawis sikotiluis, satra guisa pradebisa mamul sarawis dautru. Te mumțan alma se bisa gind, truia tamkaran tau șurul și nazo zgai, ca stume bisa urundat, ce mi s-am șurul, și tatu tamme ce bisa. Radganas, ari, folclorist dreda, lexist mari sacra, ari, chemit zvebi, cartulic mebida, argatit ziaro, ego, daris, ciotis, holtis, ikneba, gogi dolide, romelic, holtis, holda, homer, tilexit, aigi, treuda, me, taus nebas mevcem, da, masas movigone, tauga sa sa smovigone, zauri sa smovigone, da, Tamazashvili, Guramis, romelic, ce nu uzule terdres, da, zauigit, ha, amlex, tu, mertva, mom, sa imi sunariro, maxovdes. Ezare, aprilic, vei amlex, rogors, lexis, ksovili, veunebase, rotkoates, sagmaut, gatana medrove, buli lexie, da, hemsuruli, unda, copili, coadre, uprus, hanaeri, mahulebit. Bocuse publicații, aprilie 2, aravina garari, sofelișii, gamosulada, dinare se la parakeva. Badlișes, moslas, aprilo, cuzunov sutkva, șcemim tebisas, aragvis, kalapotai, clismit, vegaras, hebisa, aragvis, tam asulebia, gulimiutsev, zhebisas, zhebma, čaklapva, icijan, patarebisas, hebisa, șenzhva, gahtebi, simdorvi, zhvisave, tvisebebisa, Tamonebeli bunebis boroti gaazrebisa, verazros nakhav betchao jikhro kde shamadgebisa, vegar maismen topis khvas, tqiaro gamastqrebisa, tvals vajebro er gadaavleb, velepsa qavilebisa, samshoblos mitovebai tsqlis ganas ariknebisa, tsqalo shenkhela veravar, tum tsimzime mchirs tslebisa, aprili ragas mishveli zargvishrebisa, tsqdebisa Suliki rogor midgia dammarkhavs megobrebisa, kistes lachkarchi damkargavs, chemi samsami zvebisa, chemi sitsotskhlis santelits, ilevis, igventebisa, saikioyis araqit, goni brundebis, stvrebisa, tu ikasakhar arago, gulshavri areknebisa, gasaban, gamosakvebat, trisxelit moklulebisa, ghimili chavalimatan, borchili chatanebisa, sva sakartvelos vikhilav Sfaguaris, cartvele visa, am lexis, am amțualebi, tu dajda, vegard gevisa, samșoblo, satrfo tutunia, satrfo stuis, ida gevisa. Ahla ceni, lavazi debi na eure. Care vi creiană da, la unul de
მოსულყავთ ჩვენ ახლა ერთ-ერთს. Pasebo, cartuli suli, coari poezia și ari simgera și ari rasa sila maze sa câte pola pe ce pagram. Rogor, să am avut turme umor și da sa mai copila. Batoni beso, verula șuili. Ok, salme bit, sui pasome gubrebo. Pirul Paul s-a mogilocat, zobis, trinuale dresa sauls, camertma, siketit, silamazit, siuhuit, aosos, ce mi-i coegana, tati toulit cu etagani sojahi. Mehla, am o tenime margaliti, ce am o vita, ne sedic, carlo și obit caheli, varda, cahur margaliti, psoe zahi holveda. Mehla, zalian, cnobilia, ne sed partot gaurcelebulia, ne sed sitwa cohabitația. Zalian, avitația. Mehla, თქვენ ისე ვარდით, აი რამოდენიმე ეპიზოდს მოვიყვან, როგორი არის კახური კოჰაბიტაცია. Ანუ როგორი განწყობა არის ოჯახში მიხოსა და მაროს შორის. Ესე იგი, დილას გაიღვიძა, გააღვიძა უბრალოდ მიხომ, მიხო გააღვიძა მარომ და ისეთი სიტუაცია არის, რომ აი კახეთში ძირითადად, როდესაც მიხო არის ნაპახოსებზე, იმისი გაგვიძება უმიზეზოდ. მაროს ამის უფლება არ აქვს. როდესაც ესეთი რაღაცა გვხვდება, მიხო ეგრევე იწყებს სიდედრის ჰაერში აფრენას პირველ რიგში, რა თქმა უნდა. ნათესავები, ახლობლები დაფრინავს მაროს ნათესავები ჰაერში და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ითხოვს ხოლმე, რომ ქორწილისია მაიტაო. ეს ქორწილისია რად გინდაო? არავინ რო არ გამომრჩეს მე შენი. Da, da, ახლობით ესეთ სიტუაცია არის და შეაღვიძა, შეაღვიძა, გაკიშდა მიხო, გადაირია. Rato გამოგვიძახა რაღაცა მიზეზი უნდა უთხრას, თორე დაინგრა ოჯახი.
rătca găvuiți oarec țuenia, aruna găsodes, dreșa țuenii șau glebi dan hotmeti celi găvita o da cai prancă maro, cuni aru echla miho gada ireva, aba nămdili cohabitația moxte bata, oglet cămoxeda miho da, ai cheda magla gmeerto, tau idroze romame cla echla ticki da hogamo suli vikre. Sau țării simarulii, deci, an, ai Israel, Israel, Orieta, Sroacari, Somi, Comteli, Cuecana, se șpotau, se borgau, da, am dros, Mihos, tau și Azrad, Moazri, Moui, de se tiru, mai da, și lu, da, uzaha, bici ca o smagare. Odi, sadme, dau imalo, da, turez, ruse, bișe, mole, coas, coas, iar da, to ebeno, sadme, dau imalo, to și lu, picrome, sad, da, imalo. Modi, ai ortoniani curi roba țarili, mai te-aș igni ceau de tu. Vini în mogu agnepso, saceveli ceau de noi, saceveli ceau de noi, duigo ticau. Chiba to nu. Aba ceaita ne scoi la perdez, bici agar ceamu discurși. Ceamu bici ora ca sucurepo. Ara oargamo, aba cahedeu, de dar amu denariu, curski de telio, pataraco, de da ceamu e teva, e hala, ca ver ceamu e teva. Cahedeu, maru, da, mihom, da, maru, mastra, didi, ușuele, belia, da. Sota Hani da picrăta de greu mea acolo, Marogogina și lui Omi umscher plot vizga ubia. Salia. Eti, cahuri o jahi, cora, lama zic, cahuri o jahi da. Și lui aruce de nu mogle da, ma kvari, ktavi da, coli, ktavi, kimebi, kithavebi, ragacai, coila peri moi ori, zara peri șede ghiarari, rakna, rakna da. Eti, ma cu ianima ca sva utra, amden bodi al so. Ade kita din Ierusalim și Santeli date da, șuile că colebau. Tau gere, la mi cum tau da, imi sper că o țiță liga uite, da, am ca ți-a interesat, am sac și gacita, șuile argaci da, da. Rode să-ți vivi da, heda, telie zoaris sau se am patara baușemi. Tu ai lui si șuile mi cartu, am ca ți șuile biaria. Mert ma daglo tot tu ai eu, mama s-a utharit, a din Ierusalim și Santeli date, heda, da, tot da. Ramde nu copil cartu, mert ma daglo tot, ramde ni cartu. Ce nu e clar, tu te-ai acavat, te dicoți ai bani să sap și obiarăși, eu ichidant, tu pe viu ne-am avut banul, dar ce te vedi ca o tebi to? Mama s-a dat și lui mama, da. Mami cu Ierusalim și ți-au uitat satele, unde ce a apărut. Ai să te bune, o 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 să te bune, ești colori te arise, va to rezina gege sulhanishuli, saotrat telaveli colori te arida. Gansakutrebuli colori ti mitomats aris albatro 6 coli qalda. 6, ekhla kos me 6. Da svatashori savramodeni me Kristi sidetri garda etsola. Me 6 sidetri garda etsola da. Samzibarze ro miwedi, oziare var metki gege aba metki me martla pulit mi usamzibre da. Ho, didi madloba umarao. Ei sau, canun zomiere ma dair guau. Ra canun zori ma dair guau metkia. Meure tot scali are da meupse ma cu dau. Sine de. Turbe kei poven cahe cida. Am gege si se ti sau cari umori arda. Guerzi are patara gugura. Sada baga kei bi kei nebe kei nebe. Aple ar chaj da ara persi ar chaj da. Ar simgera si chaj da baga kei kei ni ar slek si ara vopret. Cada e cuas, e suria, tota hani, gacer de bine, zbaca ca mic, ide gagdele, bec, ihins. Tota hani, gagdele, gagdele, bec, ide da. Gege mai voi erti da Israel, da gacer de en, ari ca oaba, lexit cu es, imgera, imgera, sad de gzelot cu es, baca pe biagar, ihine bel. Meu retreta uila, simgera, lexi, abo, ide era, ihine bel. Bola se ca ca sube, gege, ra estro legetiu, ra vietova, dirijor ca oart, ihine. Sfatașoris, Salian, este timp. Didi, megobroba are holme cahechi, sra, gamor ce ulata. Mem ca da erti, caheli megobari. Da, acum cu ana erteu, nu tau sopel și tau edita. E chiar iz gaproli, purmarili, mă cred, gaișala, gaișala. Erti, calbatoni. Ai, ai, megeti, egeti, mohrili, arminafia. Ai, ca va fi te probor. Iac soroc i dau arcuit. Pe prina mea, dar nu-l trai ca sa-ți ani, daci de oameni. Escali, șeu ce am, era samit, izganul obașii.
10 წელი იწოცხლე ბებო 100 წელი იწოცხლე 100 წელი 100 წელი თვილი წაუღე ეტყობა ძალიან ამოუყვანე ხელში აი ეს მოკუნტული ქალი გაიმართა შენთი რო დემეჯერებინა შვილო 8 წლის ყუდარი უნდა ვიყო მე 108 წლის არ და მეკითხა შემწავი 100 წელი 100 წელი შემდგომ წელს ჩავედი და მოვიკითხე ეს მარობებო სად არის მეთქი კაცო გახსოვთ მეთქარი აი 100 წელი ო მარო ბაბო ჯერი მოგჭამაო კაცო ჯერი მოგჭამაო სად ღარი მარო ბაბო ვეც ახლა ინსტინქტურად რა მექანიკურად უი მართლა რა მოუვიდა მეთქი ახლა 108 წლის ხალხს რა უნდა მოუვიდეს ხო ესე გამოხედეს გახელება რა ინდე გზაზე გადარბოდაო გზაზე გადარბოდა ესა მაშინამ დაიკრაო სული იგრე გაიძრა როგორც ფლოსტი აი ამ ჩემს პატარა სხარტულებს და მარგალიტებს დავამთავრებ უშუალოდ ვინც მართლა ჩავამაყალიბა და ვინც სცენაზე დამაყენა ჩემი უსაყვარლესი ადამიანის ბატონ ჯემალ ბაღაშვილის ლექსით და მერთო შენა სწალობდე აქ ბრძანებულსა ყველასა გაჭურებულსა ბრალობდე არაკლებდე შველასა შეგვაწიე ღვთის მადლი დღევანდელი დღის მადლი ღმერთო დაგვიფარე ავკაცის თვალისაგან მევალის ვალისაგან ქვეყანა ტერაქტებისაგან მეანაბრე გადაგდებისაგან ღმერთო ერთმანეთის მოყვარული ქმე ძმა ძმისა დიდი პატარისა საპატარძლო დედამთილისა სიძე სიდედრისა ოპოზიცია პოზიციისა ზღოლი საპატრულო პოლიციისა ღმერთო აგვარიდე უპურობა და უგულობა უშუქობა და უფულობა ჭუიანი მტერი და ბრიყვი მოყვარე პრესაყვითელი და დროშა წითელი ზეცა შავი ფერის და კაცი ცისფერი ღმერთო მოგვეც გული მხიარული ხელში ჭიანური უღელი ხარი ჯიბეში ლარი წნევა დაბალი ხელფასი მაღალი ძველზე ბედნიერი წელი ახალი მოსავლიანი დოვლათიანი ბარაქიანი ზეცა მზიანი ერი თლიანი დაიფარე დიდი მადლობა ბატონო ბესო დიდი მადლობა ბატონი რეზო მარცვალაშვილი ერთ ლექს აგვიგითხა. ბატონი ეს პირადად თქვენ ბატონო მიცნა. ესეიე. აბას გაკვიდი, იბას ვიკვიდი, აბას გაკვიდი, იბას ვიკვიდი. ესე და ვარ. ჩარგალში ვარ, ხო, ჩარგალში და გაკვიდო. აუცილებლად გაკვიდი ბაგასაც. რა кай ოცნება ქონდა, მაგრამ ამათ მოოცნება ჩემი ოცნება ჩაძირა. აცა ხო სადავარ. ბრავო. ქართული სულიო ბერა კრაბიდა სადაც ქართული სული ეჭი მედილე წევი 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 სტუმრებოდა მასპინძლებო მოგესალმებით ბაჟა ფშაველა ამ თათა იალაღები შენებ ვინ გახალისა რარი გულხინდათ ბუბუნი თურთილა ჩონ გახარისა ხმელწიფელს ვინ უპატრონოს ან მისი დარდი თაივსოს ფერილუხუმის წყლულები ეგრე ვინ გაითავისოს თემისგან გაძევებული ვინ ანუგეშოს ალუდა ლუკას ხლეობა გვაკლია თორო მტრის ძლევას რა უნდა კლდის ჩანჩქერები ორგავენ დილით შრემლისდის ლელიანს მთები ყურჩემოყრილებით განან ჭიუტ ადგელიან უკვდავების გზას შემდგარო რაზნე ქონდა და რაძალი ფშაურ ხურჯინში გდებია მარადისობის საგზალი Love you.
მეგობრებო, აი ასე დამთავრდა ეს ჩვენი სეიმი. თქვენო უმაღლესობა, ერთ სიტყვას გვეტყვი ალბათ. Ერთი სიტყვა, იმიტომ რომ ეს ისეთი თვილი დღეა, ეს ისეთი ლამაზი დღეა, რომ რაღაცნაირად უნდა დავიმახსოვროთ ერთმანეთი ყოველთვის. მოგესალმებით ყველას. Გილოცავთ დღევანდელ დღეს ბრძოლას, გილოცავთ ამას და ეს არის. ვაჟას თან ახლოს ვარ და ვაჟას სულსეთ პატივი პოლიტიკაში ვარ დღეს და ევროპა მუდაში ევროპელობა კოჰაბიტაციაც უმრობითაც დღეს. მაგრამ ერთთან ის გეტყვით, რომ მე მგონი ჩვენ უფრო ადრე ვიყავით ევროპელები. ევროპელობას მე პირველ რიგში ადამიანის უფლებებს, თავისუფლებას და იმ ჰუმანურობას, რასაც დიდი ვაჟა უნგეროდა. თუ გავიხსენებთ პატრიოტიზმს და კოსმოპოლიტიზმს და სხვა მის ნაშრომებს, შეინახავთ, რომ ევროპელები შეიძლება ვაჟაზე გაიზარდნენ. და დროა ჩვენ დავბრუნდეთ ჩვენს ოჯახში, დავბრუნდეთ ჩვენს ვაჟასთან და ჩვენ უნდა ჩვენი ღირსეული ადგილი დაიჭიროთ ევროპაში. ამისათვის ჩვენ გვჭირდება, რომ დავბრუნდეთ უკან, გავიხსენოთ ჩვენი ისტორია და ვიაროთ წინ. ვისწავლოთ ისას დავივიწყეთ ვაჟასგან და ჩვენ უახლოეს დროში უნდა მოახერხოთ ჩვენი ქვეყანა ავაყვავოთ, ჩვენი ოჯახები ავაღორძინოთ, ჩვენი ეკონომიკა გავაძლიეროთ და ჩვენ დავბრუნდეთ ჩვენს დიდ ევროპაში და დაიბრუნოთ ჩვენი ფასეულობები. აი ამას ისურვებდი და ქართულს გავუმართოს. ქართული ისინი არის ძალიან ძლიერი, ძალიან ხანგრძლივი, ძალიან ბედური და ძალიან ძლიერია და აუცილებლად იბრძოლოს. უმრავლესი მადლობა ბატონ ბიზინას მის მშვენიერ ოჯახს, დიდი მადლობა თქვენ მომზადებისთვის და წინ კიდევ ბევრი ზეიმი გველის ქართველებს, ვიცოდეთ ეგა. მერთანი დიდებული დღე არის დღეს, რაღაცა დიდებული სული დრიალებს დღეს ამ მართლა ისტორიულ სოფელში და ძალიან მინდოდა აი ამ ჩვენი ახალგაზრდა საქალბატონებთან სურათის გადაღება, იმიტომ რომ ძალიან მიამაყება ისინი, ჩემი მეგობრის, ჩემი აც გარდაცვლილი გოგი დოლიძის პრემიის ლაურეატები არიან, ღირსეული ლაურეატები არიან, აფერულ მათ ნიჭს, მათ მონდომებას, მათ დიდ შემართებას, მერთმა დიდხანს ამსახუროთ ამ დიდი საქმის სიყვარულში.